Михаил Саакашвилис განცხადებას, რომლითაც ამომრჩეველ მარჩევანი მხოლოდ ნაციონალურ მოძრაობასა და ქართულ ოცნებას შორის უნდა გააკეთოს, ოპოზიცია აკრიტიკებს. Სააკაშვილის ამ განცხადებას ევროპული საქართველოს ლიდერი გიგა ბოკერია წარსულში დაბრუნების მცდელობას უწოდებს. Стратегия აღმაშენებლის ლიდერის თქმით კი ექსპრეზიდენტი მცდარი სტრატეგიით ხელმძღვანელობს და საერთო ოპოზიციური ფრონტის ჩამშლელის ფუნქციას ასრულებს. Ხოლო ქართული დასი სააკაშვილის განცხადებებს არასანდოს უწოდებს და აცხადებს, რომ ექსპრეზიდენტის სხვა ოპოზიციური პარტიების დასუსტების ხარჯზე ხმათა უმრავლესობას ვერ მოიპოვებს. მართველ პარტიაში კი თვლიან, რომ სააკაშვილმა საკუთარი თავის ლუსტრაცია კიდევ ერთხელ მოახდინა. Სააკაშვილმა განაცხადა, რომ არჩევანი თურმე მხოლოდ მასა და ივანიშვილს შორის არის, ეს არის ერთი ერთში ივანიშვილის პროპაგანდის გზავნილი. Ამ კაცის თითქმის ყველა გამოსვლა არის საჩუქარი ივანიშვილის პროპაგანდისთვის, განსაკუთრებით 51-ე დაანონსება ჩამოსვლის და მერე გადაგდება იმ ხალხისთვის, რაც დაპირდა ამას. Რაც თავარია, ეს არის სიცრუე. არჩევანი არის იმათ შორის, ვისაც მხოლოდ თავის ძალაუფლება აინტერესებს, ივანიშვილი მაგალითად, ვისაც დღევანდელობის შენარჩუნება უნდა ამ კატასტროფის და სააკაშვილი, რომელსაც უნდა წარსულში დაბრუნება 2012 წლამდე. ცრუდილემა, რომელიც წარმოადგინა მიხეილ სააკაშვილმა, ძალიან მწუხარ, რომ საერთოდ ნაციონალურ მოძრაობამ აირჩია მანდატებისთვის ბრძოლის გზა და არა გამარჯვების გზა. გამარჯვების გზა არის არა სხვა ოპოზიციური პარტიებზე თავდასხმები, არამედ საერთო ფრონტის შექმნა ოპოზიციურის. Სააკაშვილი არის სრულიად გაკოტრებული პოლიტიკოსი, მას არა აქვს ნდობა და მისთვის აზრი არა აქვს რაღაც საარჩევნო პროგრამების წარმოდგენას. შესაბამისად ის ფონს გასვლა ცდილობს სიზულვილით. ანუ მან ნახა, რომ საზოგადოების დიდ ნაწილს სრულად აკმაყოფილებს სააკაშვილის ჯინაზე ან ბიზნესმენის ჯინაზე ცხოვრება და მისი მთავარი აქცენტი და მთავარი მიზანი არის მოახდინოს რაღაცნაირი პოლარიზაცია, ანუ რადიკალიზაცია. ამორჩევლის სააკაშვილის მთავარი კონკურენტი არის მისი წარსული. დღეს თვითონ ოპოზიცია ფიქრობს, რომ ის არის ოპოზიციის ბორბალში ჯოხივით ის ხელს უშლის ოპოზიციის გეგმებს და განვითარებას და სწორედ ამიტომ არის, რომ თავის კოლეგებს შორის, ოპოზიციონერებს და მათ შორის თანაგუნდელებს შორის დიდ აგრესიას და კრიტიკას იმსახურებს. ნაორ ფიქრობთ, რომ ნაციონალური მოძრაობა არის თავარი კონკურენტი? დღეს ქვეყანაში ბევრი პოლიტიკური პარტიაა, ბევრი ადამიანია, ვისაც აქვს განსხვავებული შეხედულებები და ეს პოლიტიკური პლურალიზმი, რა თქმა უნდა, ქვეყნის დემოკრატიული განვითარებისთვის მხოლოდ და მხოლოდ წინ გადადგმული ნაბიჯია. დანარჩენი ხალხზე და საზოგადოებაზეა დამოკიდებული თუ რამდენი პოლიტიკური პარტია ვინ კონკრეტულად შევა მომდევნო 2020 წლის პარლამენტში. მიხეილ სააკაშვილის განცხადებაზე დღეს დამატებითი განმარტებები მისავე პარტიაში გააკეთეს. სალომე სამადაშვილი პარტიის ლიდერის მსგავსად თვლის, რომ ოპოზიციურ პარტიებს შორის გამარჯვების ყველაზე მეტი შანსი სწორედ ერთიან ნაციონალურ მოძრაობას აქვს. დღეს ვხედავთ, რომ საზოგადოებას, რომელსაც სჭირდება პოლიტიკური ცვლილება, აქვს საკმაოდ დაბალი ინტერესი პოლიტიკური უმრავლესობა პოლიტიკური პარტიების მიმართ. გამონაკლისია ერთიანი ნაციონალური მოძრაობა, რომელსაც გაცილებით მეტი ადამიანი ენდობა და უჭერს ხარს, ვიდრე რომელიმე სხვა ოპოზიციურ პარტიას. საქართველოს მესამე პრეზიდენტმა არჩევნების შედეგებზე და საკუთარ პროგნოზზე უკრაინიდან გუშინი საუბრა. ის ვერ ხედავს კოალიციას და არ სჯერა არც პარტიების და არც პარტიუკების, როგორც თავად უწოდებს პოლიტიკურ სუბიექტებს. მისივე თქმით, თუ 2020 წლის საპარლამენტო არჩევნებზე ხმათა უმრავლესობას ნაციონალური მოძრაობა ვერ მოიპოვებს, ქვეყანა დაიღუპება.